მოგესალმებით ეთერშია გურიის ახალი ამბები მე თამთედოლიძე ვარ. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულომ ახალგაზრდობის განვითარების სტრატეგია და სამოქმედო გეგმა, ასევე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვის გეგმა დღეს დაამტკიცა. ნახეთ თემის დეტალები ჩვენ სიუჟეტში. Უკვე დღეიდან ოზურგეთში ახალგაზრდების განვითარების კუთხით სტრატეგია და სამოქმედო გეგმა იმუშავებს. Საკრებულო მის დამტკიცებას მხარი დღეს დაუჭირა. Როგორც საკრებულოს ჯანდაცვის სოციალურ და ახალგაზრდულ საკითხთა კომისიის თავმჯდომარემ ლელა საჯაიამ გვითხრა, დოკუმენტს იდეალურ ვერსიამდე ჯერ კიდევ ბევრი აკლია, თუმცა მიღებული დოკუმენტი წინ გადადგმული ნაბიჯია. Ასევე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების უფლებების დაცვისთვის სამოქმედო გეგმა შემუშავდა. Ამ კუთხით ხარვეზებსა და პრობლემებს მეტად ხედავს საჯაია. Მოხარულიბა რომ ჩვენ მოგვეცა შესაძლებლობა კონკრეტულ კვლევებზე, გამოკითხვებზე, საჯარო დისკუსიებზე, არასამთავრობო სექტორთან, სამთავრობო სექტორთან თანამშრომლობით მიგვეყვა ეს სტრატეგიის დოკუმენტი. Ეს არის ნამდვილად წინ გადადგმული ნაბიჯი, რომელიც ორიენტირებული არის ზუსტად იმ საჭიროებებზე, რაც ახალგაზრდობას აქვს. Ვერ ვიტყვი, ეს არის რაღაც განსაკუთრებული და უნიკალური და აბსოლუტურად გამართული, მაგრამ მაინც წინ გადადგმული ნაბიჯი არის, იმიტომ რომ კონკრეტულ შეცდომამაც შეიძლება უფრო სწორი გზა დაგანახოს და გადაწყვეტის უფრო რეალური შესაძლებლობა მოგწეს. Რაც შეეხება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების სამოქმედო გეგმას, მაქვს ჩემი პირადი დამოკიდებულება და კომისია სხვათაშორის მეთანხმება ამ საკითხში. Ეს სამოქმედო გეგმა მხოლოდ ბიუჯეტის პროექტში გათვალისწინებული პროგრამების კალკირება არის, კოპირება არის, ძალიან ბევრი რამ არის გასაკეთებელი და ზუსტად მიდგომა, რა სტრატეგიის შემუშავებას ეხება, ყველაზე მტკივნე ეული სწორედ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან მიმართებაში შეიძლება დავინახოთ. დღეს როცა ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ადაპტირებული გარემო იყოს და გადაადგილებისათვის რაღაც შეფერხება არ შეექმნას, ეს მართლა სამარცხვინო არის. მუდმივად აპელირებთ იმაზე, უწევთ ადვოკატირებას, რომ ადმინისტრაციულ შენობაში მაინც იყოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის გადაადგილების შესაძლებლობა. აქ მხოლოდ პრივილეგირებულები ვართ ჩვენ, რომელსაც შეგვიძლია მხარის ადმინისტრაციაში ან თუ მუნიციპალიტეტის მერიასა და საკრებულოში ჩატარებული ნებისმიერ ღონისძიებაში მივიღოთ მონაწილეობა. Არადა ეს ინკლუზიური ჯგუფი ძალიან აქტიური არის აი ამ შენობის გარეთაც და თავიანთი სამოქალაქო პოზიციით და დამოკიდებულებებით მე დარწმუნებული ვარ, რომ ყოველთვის ღირსეულ სიტყვას იტყვიან და ამის შესაძლებლობა ნამდვილად უნდა მივცეთ ამ ადამიანებს. დღეს საკრებულოსთან არსებული დროებითი სამუშაო ჯგუფის ანგარიშიც მოისმინეს, რომელიც ღია მართველობა საქართველოს 2019-20 წლების სამოქმედო გეგმის ფარგლებში განხორციელდა. საკითხი საკრებულოსა და მერიის მუშაობის გამჭვირვალობის საკითხს ეხება, რომელ პროცესშიაც არასამთავრობო ორგანიზაციებიც აქტიურად იყო ჩართული. Დღეს ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხდომაზე კეთილსინდისიერებისა და გამჭვირვალობის სტრატეგიის მონიტორინგის შედეგად მიღებული შედეგები გავაცანით საკრებულოს წევრებს. Როგორც მოგახსენებათ, ეს არის დოკუმენტი, რომელიც ნათლად გამოხატავს თუ რა დონეზე იმყოფება ოზურგეთის მუნიციპალიტეტი როგორც საკრებულო და მერია მოქალაქეთა ჩართულობის კუთხით და თავისი ფუნქციების შესრულების მიმართულებით. ნიშანდობლივია, რომ ეს კეთილსინდისიერებისა და გამჭვირვალობის სტრატეგია შესრულდა დღევანდელი მონაცემებით 60%. Ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს არ არის ცუდი მაჩვენებელი. დღევანდელი პანდემიის გამოწვევების ფონზე ბევრი შეფერხებები იყო. Ფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგი მაჩვენებელი. Ეს არის ფაქტობრივად რეალური მაჩვენებელი, ძალიან მინიმალური ცდომილებით, მაგრამ ეს არის ის ცოდნა და პრაქტიკა ჩვენთვის, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ სამოქმედო გეგმაში შევიტანოთ ცვლილებები და გავაუმჯობესოთ კონკრეტული ინსტრუმენტები და კონკრეტული მიმართულებები. Და ასევე ფიქრობთ იმასაც, რომ ხარისხის მართვას მივაქციოთ ძალიან დიდი ყურადღება. დღეს საკრებულოზე ჯამში დღის წესრიგით გათვალისწინებული 6 საკითხი განიხილეს. მედიის დაშავებული და ნაცემი წარმომადგენლები, ევროკავშირის დამწვარი დროშა და სპეცრაზმი რუსთაველის გამზირზე. ასე დასრულდა პარლამენტის წინ გუშინ გამართული მდუმარე აქცია. ნახეთ ოზურგეთელი ოპოზიციონერებისა და მართველი პარტიის წარმომადგენლების შეფასებები გუშინ და გუშინ წინ განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით. გუშინს
solidarobis acțiis mimdinareobisas Rustavelis gamzilze situația ramdenjerme daizaba. Zaladobrivic guplebim shvidobian mokhalakeebs svadasva nivtebs esroden, mat shoris kvebsa da kvishit savse botlebs. Politsiastan molaparakebis shemdeg Tbilisi Pride-is mkhardamjerebma, romlebits sakanondeblo organos cin martavden mdumare aktsias, teritoria ramdenime katsian guplebat datoves. Ქვეყანაში ბოლო დღეებში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით ამჯერად შეფასებების გაკეთება ოპოზიციის რაიონულ ლიდერებსა და მართველი პარტიის წევრებს თხოვეთ. ოზურგეთში ოპოზიციის ლიდერები ცალსახად გმობენ ძალადობის ფაქტებს და განვითარებულ მოვლენებზე პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებენ. Უფრო მეტიც ფიქრობენ, რომ დაპირისპირების ესკალაცია მათი მხრიდან მოხდა. Gușin da gușin ce gândurile bune măule nebat, scăt oro, practicul a sâhemtipa viritzaus tavis mocala care, însă constituția tariz garantire buli, amis sâx, amas vere rasrule, da amas, anu, îi bistu să constituția rupule bădamian ma, tavis constituția da, însă amis tu sâhemtipa vara persara, că da supra metzat suit, cuit cion nașet premierii gând scăt de gușin ce coro, deci pida bici a halisă, îi dăjgu pe bebrom lebi, deci tareșobden, tvelisis cuțepși, da, eschmoden absolutat cuvelas, garda, xazgas mitmin da, unușo garda Misra, Pride-ist aromadgenlebisa, kho, jurnalistebs tavs eskhmoden ubralo gamvlelebs, akhalgazebs, romlis chatsmoloba tsarmoscondat, turistebs, romlis saure tsarmoezrat, qvela adamians eskhmoden tavs, vints tvalshi am sitqvis pirdapir mishvelobit tvalshi ar mouvidot da amaze teli pasumsgebloba ekisreba khelisuflebas, radgan jererti ro tsakhalisebulebi iqlen da es tsakhalza pirdapir premierma tsakhalisa da meore chven nakhet ik politsielebis raodenoba, romelis ubralot ver daamqarebda tsestriks Raga, câte simțiți, ro, chutivlis, adamianebi, ardei cehat, aret semat, sâxșiar șevardoden, da jurnalul, răz colaze, sudi pactia, memgoni, sacartulos, damu câte vor, sacartulos istoria, și ar guaxos pactulos, urmuzdat, semeti jurnalistis, baza jurnalist fizic urat gauson, desa organize bolitana șaule, ro, desa, ai, cuven, vemici nebit, hovelguar, zaladovas, răz că am cu ana șichteba. Saidanat, romelim, hridanat, arunda modiodesi, nebismier, zaladovaris, miugebeli, da, ger, carpune, sahalgaz doba, ozdati cel cadia, n-am duit, dar asta e, aris, este tauroba, da, matici, n-am morbedebi, ozdati cel suca, odisa, gagui, albe, sarceunebi, gagui, albe, sahalgaz istoria, carpune, sahalgaz doba, e la zaladobe. Ești în iarie, dar n-aș avea, da, banda sa na mai am criminal, oligarhebs, da, mai imune, s-ar movici, da, trebuie să criminal, omul s-a zmitat cebulia, hvela strategiul lui obiectiv, hvela ția riseului, omul s-a halgaz doba, s-arce, s-arce, omul s-a șoaleba, da, martu, antidiscriminații lui canonii, da, uțele, omul, ia mas, este trovaricos, i s-ar asanta robe, granz, da, credite, su urmirebe, ai amis gamo, i zule bulia, ești în iarie, ești în iarie, sexualul lui Ciro Sovis aromat genele, ești în iarie, dacă aș fi rebuli, ai am grantetan, ai am rat finanțutan, scoa, camusaval, arse bobisatus, Veri povesti gza. Echlat zaladobe. Zaladobis tsinaagdeg gamodian martveli partiis tsarmomadgenlebi ozurgetshi. Matvis miugebelia mediaze ganxortsielebuli tavdasqma, romelis garkveuli jgupebis mkhridan iqo organizebuli. Tvlian rom mdgomareobis ganmoxta gushin samartaldamtsavebma shezles. Rogorts mokhalake, rogorts sakrebulos tsevri, absoluturat gmob qela sakhis zaladobas, gansakutrebit es miugebelia jurnalistebis mimart, radganats es aris ჩვენი საზოგადოების ერთ-ერთი ყველაზე აქტიური წევრები და დაუშვებელია, როდესაც ჟურნალისტები არიან კონკრეტულ ცხელ წერტილზე, ჟურნალისტების მიმართ ესეთი ძალადობა დაუშვებელია, მოფამ ძალადობას და ჩვენ ვართ ქართველები, ჩვენ ერთად უნდა ვიცხოვროთ მშვიდობიანად და ძალიან რთული არის ჩემთვის როგორც მოქალაქისთვის ესეთი დაპირისპირებების დამდვილად ძალიან განვიცადე როგორც მოქალაქემ, როგორც ადამიანმა და ფიქრობ რომ ეს არ უნდა ხდებოდეს, რადგანაც ჩვენ ქართველები ვართ და ერთად უნდა ვიცხოვროთ მშვიდობიანად. Ძალიან მკივნეული იყო ამ ფაქტების ნახვა, ამ სურათის ნახვა. Normalurat moazroni ადამიანი რაღაც ემოციის გარეშე ვერ შეხედავდა. Პირველ რიგში კატეგორიულად ვემიჩნევი ძალადობას, ცალსახად ვაფიქსირებ, რომ რუსეთი ოკუპანტია და ეს პუტინისტური მიდგომა მიუღებელია ქართული სახელმწიფოსთვის. Ჩვენი გზა და მომავალი ეს არის ზუსტად დასავლეთისკენ სწრაფვა. Მარგინალიზებული ჯგუფები ყველა იყენებს როგორც ამ უმცირესობების, ისე უმრავლესობის ემოციებს მანიპულირებენ ამ საკითხზე და სწორედ ეს იყო ამ აგრესიის მიზეზი, თორემ დაწმუნებული ვარ, ქართველი ხალხის ინტერესები არის ზუსტად სამართლებრივი სახელმწიფოს ჩამოყალიბება, რომელიც დასავლურ ღირებულებებს, დასავლურ
orientez, განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევს და მიუღებელია ყველანაირი ძალადობა. Ქართველი კაცი არის ზოგადად თავისი ბუნებით კასტმოყარი ადამიანი და ძალადობას კატეგორიულად ვემიჩნევი და ვქმობ. Ქართული სახელმწიფოს სტრუქტურების ხელმძღვანელების გადაწყვეტილება იყო ის, რომ კიდემ მშვიდობიანად დამთავრდა ეს ყველაფერი. Ჩვენ ყველა ვართ თვალდებული, როგორც ჟურნალისტი, როგორც ჩვეულებრივი მოქალაქე, ვეშ ხელი შეუწყოთ მშვიდობიანობას, სტაბილურობას. Შეგახსენებთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროში თბილისი პრაიდის საწინააღმდეგოდ გამართულ აქციაზე ძალადობრივ ქმედებებში და კანონდარღვევების ფაქტებში მონაწილე სხვა პირების იდენტიფიცირების და ასევე ორგანიზატორების დადგენის მიზნით საგამოძიებო მოქმედებები გრძელდება. Ამ ეტაპზე საქმეზე დაზარალებულად ცნობილია 23 პირი, მათ შორის 17 ჟურნალისტი და ოპერატორი. Ახლა კი ჩვენს ეთერში COVID სტატისტიკის დროა. Ozurgăci, bolo, 24 საათში coronavirusis, ori ახალი შემთხვევა 196 ტესტირებული პირიდან გამოვლინდა. Რაც შეეხება სრულ სტატისტიკას, სულ ოზურგეთში კორონავირუსის 4412 შემთხვევაა გამოვლენილი. Აქტიურ პაციენტად რჩება 13 ადამიანი. Გამოჯამრთელდა 4327. Გარდაიცვალა 64 ადამიანი. Ახლა კი ჩვენს ეთერში ნინო ვაშალომიძე სტუმართან ერთად შემოგვიერთდება. ნინო, მოგესალმებით და გისმენთ. Მოგესალმები, თამთა მივესალმები. Მაყურებელს ძალიან აქტუალური და საინტერესო თემით ვრუნდებით, გავესაუბრებით, ინფორმაციას მივაწოდებთ უფრო სწორად მაყურებელს და გავესაუბრებით ძალიან საინტერესო სტუმარს. Დღეს თემა შეეხება მასობრივ ვაქცინაციას ჩვენს რეგიონში, მთლიანად საქართველოში, მაგრამ კონკრეტულად ჩვენს რეგიონში და ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში. Ჩვენი სტუმარი კი ლანჩხუთის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ხელმძღვანელი ქალბატონი ნატო მენაღარიშვილია. Მოგესალმებით ქალბატონო ნატო და მადლობა გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. Მოგესალმებით და მადლობა გიხდით, რომ დაინტერესდით ამ თემით. ქალბატონო ნატო, უკვე დაანონსებული მასობრივი ვაქცინაცია დაიწყო თუ არა ლანჩხუთში და როგორ მიდის პროცესი? დიახ, ისევე როგორც მთელ საქართველოში, ჩვენს რაიონშიც დაიწყო ვაქცინაცია. დიახ. Ну, давайте. ЧПС Медалфас Ланчхутის კლინიკაში უკვე აიცრა 48 პირი და მინდა გითხრათ, რომ პირველი ორი კვირის ჯავშანი, რაც განაწილებული იყო გრაფიკის მიხედვით, მთლიანად შევსებულია. გამომდინარე აქედან, ჩვენ უკვე დღესვე გავაკეთეთ განაცხადი მეორე კვირის ჩართვაზე და ასევე Медалფაში დღეების გაზრდაზე, ვინაიდან მოსახლეობის აქტიურობა არის დიდი, მოთხოვნილება არის დიდი. Da, am გამომდინარე აქედან ორივე კლინიკა სრული დატვირთით იმუშავებს ორივე ვაქცინაზე. Და საუბარია ჯერ სინოფარმთან დაკავშირებით, ხო? სინოვაკით არ დაწყებულა როგორ? დაკავშირებით, რომელიც ამ მომენტისთვის შემოტანილია რაიონში და ქვეყანაში შემოტანილია ასევე სინოვაკიც, რომელიც ეტაპობრივად შემოვა და ჩაერთვებიან და ორივე ვაქცინით განხორციელდება მოსახლეობის ვაქცინაცია. გარდა Медалфас კლინიკისა, რომელი კლინიკაა ჩართული ვაქცინაციის პროცესში და მოეწყობა თუ არა თქვათ სხვა სივრცეები, გარე სივრცეებზე იყო საუბარი და რა ხდება ამ თვალსაზრისითაც რომ უცხოთ მაყურებელს ამ კუთხით? გარდა Медалфас კლინიკისა ჩაერთვება კიდევ ეს არის ШПС რეგიონალური განდაცვის ცენტრის ლანჩხუთის კლინიკა, რომელიც ასევე ჩაერთვება პროცესში. Კვირაში 5 დღე იმუშავებენ და ასევე Медалфас კლინიკა იმუშავებს კვირაში 6 დღე და საჭიროებისამებრ შესაძლებელია ეს დღეების რაოდენობაც გაიზარდოს. Ეს დამოკიდებულია მოსახლეობის აქტიურობაზე, დავშნების მოთხოვნაზე და ასე შემდეგ. თავიდან პირველი ორი კვირა ჯავშნების რაოდენობა იყო მცირე, 3 დღე. იმიდან მიხედვით თუ როგორი იქნებოდა მოთხოვნა, სამინისტრომ გაითვალისწინა ეს ყველაფერი და საჭიროებისამებრ გავზდითო. Და გამომდინარე აქედან, ვინაიდან უკვე ლანჩხუთში შეივსო ეს ჯავშანი, როგორც უკვე არის, ამიტომ დღეიდან გავაკეთეთ განაცხადი, რომ გავზარდოთ დღეების რაოდენობა და შესაბამისად კლინიკას დავამატოთ. ქალბატონო ნატო, გარე სივრცეების არსებობის აუცილებლობას ვერ ხედავთ სხვა სივრცეების, თქვათ ეს ორი კლინიკა დააგმო? Ნახე, ეს უკვე შემდგომ პროცესზე არის დამოკიდებული, თუ ეს ორი კლინიკა ამ სრული დატვირთვის მუშაობით კიდევ ვერ დააკმაყოფილებს მოსახლეობის მოთხოვნას, შესაბამისად დაგვჭირდება მაშინ ერთი დამატებითი სივრცის მოწყობა, რომელიც ასე ვთქვათ, წინასწარ გვაქვს გეგმაში
მომზადებული და ვიცით თუ იქნება საჭიროება, სად განლაგდება, როგორ განლაგდება და ასე შემდეგ, ამას დრო გვიჩვენებს. ამიტომ წინასწარ ზუსტად ვერ დავაანონსებ, საჭიროების ამებ ამისი ეს გამორიცხვა არ არის. Და რაც შეეხება დარეგისტრირებას ვაქცინაციის მსურველთა, ეს მხოლოდ ონლაინ რეჟიმში მოხდება კვლავაც თუ შეიძლება ადამიანს მივიდეს პირდაპირ, აიცრას, იქვე დარეგისტრირდეს ან სატელეფონო ზარითაც თუ არის მოსახერხ შესაძლებელი დარეგისტრირება. რეგისტრაციას, რეგისტრაციისთვის უამრავი გზა გვაქვს ჩვენ, როგორც online სივრცეში იცით სპეციალური ვებგვერდი გვაქვს მითითებული, სადაც შეუძლია რომ პაციენტს დარეგისტრირდეს. ასევე არის ცხელი ხაზი 1522, რომელზეც შეუძლია რომ მოქალაქეს დარეკოს და გააკეთოს რეგისტრაცია. არის კიდევ მეორე ცხელი ხაზი რეგისტრაციის კონსულტაციასთან დაკავშირებით, ეს არის 142 და 3. გარდა ამისა, შეუძლიათ რომ მიმართონ თვითონ კლინიკებს, მოგმართონ ჩვენ რეგისტრაციაში დასახმარებლად. Da, შესაძლებელია ასევე ადგილზე, თუ პაციენტს არც ერთი ამ ჩამოთვლილი საშუალება არ აქვს, რაც ვახსენე, გამონაკლის შემთხვევაში უშუალოდ ამ ცრელ პუნქტში შესაძლებელია რომ მივიდეს რეგისტრაციის პუნქტთან მოქალაქე და იქვე გაიაროს რეგისტრაცია და მიიღოს შესაბამისი მომსახურება. ქალბატონო, მხოლოდ ეს ორი ტიპის ვაქცინები იქნება ჩვენს რეგიონში და კონკრეტულად ჩვენს მუნიციპალიტეტში, ესა სინოვაკი და სინოფარმი, ანუ ჩინური წარმოების? რაიონულ ცენტრებში გვაქვს მხოლოდ ჩინური ვაქცინების ადმინისტრირება, ასტრაზენეკაზე იცით თქვენ რომ რეგიონალურ ცენტრია, რაც შეეხება ფაიზერს ჯერ შემოსული არ არის, მაგრამ ველოდებით და ამას ინსტრუქციის მიხედვით განსაზღვრავს სამინისტრო, იქნება ეს რეგიონალურ ცენტრებში თუ ჩვენს გვექნება საშუალება. ძნასწარ ვერ გეტყვით, მაგრამ როგორც იქნება მითითება მოსული სამინისტროდან, შესაბამისად ვიმოქმედებ ჩვენ. დიახ, ასტრაზენეკაზე მინდა ჩაგაკითხოთ, აი ადამიანები, რომლებიც მეორე დოზას ელოდებიან, რამდენად არის შესაძლებელი ვთქვათ ის, რომ ისინი ნამდვილად აიცრან და რამდენად მისცემთ ამის გარანტიას თქვენს მაცხოვრებლებს? მისცემთ მეორე დოზის გარკვეული რაოდენობა უკვე შემოვიდა და მოხდება მათი განაწილება. მართალია გურიაში ამ მომენტისთვის ჯავშანი დღეისთვის არ არის, რამაც დიახ, ვერ ვაკეთებთ როგორც ვიცით ჯავშანი. დიახ, ოზურგეთში არ არის ჯავშანი, მაგრამ ვიცი რომ იმერეთში და სხვა რეგიონებში არის ჯავშნები. დიახ. კლასში ჩვენ ველოდებით, რა თქმა უნდა, და არავინ არ დარჩება მეორე დოზის გარეშე. და რაც თავარია, როგორია მზაობა? წეღან ახსენეთ, რომ ძალიან აქტიურობს მოსახლეობა, მაგრამ თქვენ თუ მუშაობთ ამ კუთხით, რომ გააქტიურდეს მოსახლეობა და რაც შეიძლება მეტი ადამიანი აიცრას. იმისთვის, რომ დავამარცხოთ ეს ვირუსი. ჩვენ მუშაობთ ამ კუთხით შესაბამისად, ვდილობთ, რომ რამდენად მართალია ვაქცინაცია არის ნებაყოფლობითი და ძალას ჩვენ მოსახლეობას ვერ დავანტარებთ, თუმცა ვაძლევთ რჩევას, რომელიც უნდა გაითვალისწინოს და უნდა გადაწყვიტოს მან ეპიდემიიდან გამომდინარე და საშიშროებიდან გამომდინარე, რამდენად საჭირო არის ვაქცინაცია. ამიტომ ჩვენ ამ მიმართულებით ვმუშაობთ როგორც უბნის ექიმებთან, ასევე მოსახლეობასთან, იმ პირებთან, რომლებიც მოგმართავენ, ასევე იმ სპეციალურ ჯგუფებთან, მიზნობრივ ჯგუფებთან, რომლებიც ჩვენთან ტესტირებაზე მოდიან. ეს არის პედაგოგები, ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს უწყებები. ვცდილობთ, რომ მათაც გაუწიოთ რეკომენდაცია ვაქცინაციის შესახებ და ასევე ვაძლევთ მითითებებს და იმ უკუჩვენებებს, რაც ვფლავთ თითოეულ ვაქცინას. ჩვენთან საბედნიეროდ არის ვაქცინის არჩევანის საშუალება, რამდენიმე სახის ვაქცინაა და მოქალაქეს თვითონ შეუძლია თავისი ჯანმრთელობის გამარეობიდან, თავისი უკუჩვენებებიდან გამომდინარე, შეარჩიოს ესა თუ ის ვაქცინა. ქალბატონო, დამცაობის ხარისხზეც რომ ვისაუბროთ კონკრეტულად ჩინურ ვაქცინებთან მიმართებაში. ჩინურ ვაქცინებსაც საკმაოდ 60-65% აქვს დამცაობა და ზოგადად მინდა გითხრათ, რომ ყველა ვაქცინა, რომელსაც ჩვენ ახლა სახელმწიფო მოიხმარს, არა მარტო ჩვენთან, ზოგადად თელსოფიოში, ეს არის გადაუდებელი შემთხვევების დროს, ასეთი პანდემიების დროს, გამანიშნებული ვაქცინები, რომლებიც თანდათან დაიხვეწება, გახსოვთ ჩვენ გრიპის ვაქცინის პერიოდი იყო. რაღაცეები შეიძლება გრაფიკებში შეიცვალოს ვაქცინაცია, რევაქცინაციის ვადებში, მაგრამ ამ მომენტისათვის ეს არის გამოვალ მდგომარეობაში გამიზნული. იმას ნიშნავს, რომ ჩვენ სხვა გზა ვაქცინაციის გარდა არ გაგვაჩნია.
Amitom, tu vaccinacijis procesi sorat armate da gegmi urat da armatebit es veurat ikneba damokidebuli chvens momovaze ratkma unda shesazrebelia momovati vaccinacijis schema virtualos gamomdinare ikidan virusi rasakhisnilbas ganistis da rogor tsava pandemia magram ametapze mtavari motkhona rats am vaccinebs ametapistvis aks 100% იცით თქვენ რომ საერთოდ არც ერთი ვაქცინა არ იცავს, ყველას გარკვეული პროცენტობა აქვს, მაგრამ პირველი მოთხოვნა რა თქვენ ახლა ვაქცინების მიმართ გვაქვს, ეს არის რომ რა თქმა უნდა ლეტალური შემთხვევებისგან დაგვიცვას, დიახ. მაგრამ თუ მანდამაინც და მოხდა რომ ადამიანი არის აცრილი და დაავადდა და მიყო ასეთი შემთხვევებიც, რომ დაავადება წავიდეს მსუბუქად, არ კონდეს ლეტალური შემთხვევა და პაციენტს არ დაკირდეს რეანიმაციო ღონისძიებები. ამ ეტაპისთვის მთავარი მოთხოვნა არის ეს, გარდა იმისა, რომ რა თქმა უნდა დაგვიცვას. ის გარკვეული პროცენტი, რაც ვერ გვიცავს, აი ეს არის ამისი მთავარი მოთხოვნა, რომ თუ 100%-ით ვერ დაგვიცა, აგვაცილოს სიკვდილიანობას და რეანიმაციო ღონისძიებებს. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო ნატო, ჩართვისთვის და ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი საუბრისთვის. Mădlubă Ninos, da, Mrs. Tumar, să ahlăcă ce-n sătăr și studia Washington este drua. Pagasal mă bita studia Washingtonii Americii, schimisada regionul mă uțrăbăl ta alianții sărtobliuie proiectim. Washingtonii de-an ahalambes, Saba Gujabit zăgagat sunt. Ertat თავისუფლებისთვის აქციის ფარგლებში პარლამენტის შენობის წინ თბილისი პრაიდის წევრებმა LGBT დროშა გაშალეს და საქართველოს ჰიმნი შეასრულეს. Акциის მონაწილეები პარლამენტის შენობის წინ ერთგვარ ალყაში იმყოფებოდნენ. Კონტრაქციის მონაწილეები მშვიდობიანი აქციის ჩაშლის მიზნით პოლიციას უპირისპირდებოდნენ. Მოგვიანებით პარლამენტის შენობის წინ რადიკალურმა ჯგუფებმა უკვე მეორედ ჩამოგლიჯეს ევროკავშირის დროშა და ის პარლამენტის შენობის წინ დაწვეს. Რადიკალური ჯგუფები ლოცვის შემდეგ დაიშალნენ. Თბილისში განვითარებული პროცესები ვაშინგტონის ყურადღების ცენტრშია. განცხადება თეთრ სახლშიც გაკეთდა. Თბილისში საქართველოსი ძალადობას ჰქონდა ადგილი, რომლის დროსაც LGBTQ აქტივისტებსა და ჟურნალისტებს თავს დაესხნენ. პრეზიდენტმა ცოტახნის წინ დადო პირობა, რომ გამოიყენებდა ამერიკის დიპლომატიას და საგარეო დახმარებას LGBT უფლებების ხელშესაწყობად მთელს მსოფლიოში. როგორ მიესადაგება ეს საქართველოში არსებულ სიტუაციას? იქნება თუ არა გარკვეული ზომები მიღებული ისეთ სიტუაციებში, როგორიც საქართველოში ვიხილეთ და სხვა ქვეყნებში, სადაც LGBTQ უმცირესობის უფლებები დაცული არ არის? ნამდვილად ეს პრეზიდენტის პრიორიტეტია, ეს სახელმწიფო დეპარტამენტის და სახელმწიფო მდივნის პრიორიტეტია. საქართველოსთან პირდაპირ ჩართულობაზე სავარაუდოდ უფრო კონკრეტული ინფორმაციის მოცემა სახელმწიფო დეპარტამენტ შეეძლება. არ მოქვს ადმინისტრაციის პოლიტიკასთან დაკავშირებული განცხადება ან გადაწყვეტილება, რომელიც შემიძლია გაგაცნოთ. Tetsakhshi gaketebuli ganzghadebis shemdeg ganzghadeba gaaketa Amerikis sakhmtsipo departamentis presspikerma. Amerikis khmis kitkhvis shemdeg Ned Price-ma Tbilisi ganvitarebuli mouvlenebis shesagheb vrtsla disaubra da zaladoba dagmo. Ned Price-ma akve ganmarto rom sakartveloshi unda iqos datsuli gamokhatvis da shekrebis tavisupleba. Manamde sakhmtsipo departamentis presspikerma ganzghadeba Twitter-is ofitsialur gverdze gaavtsela. LGBT temis mimart sakartveloshi arsebul vitarebaze sakhmtsipo departamentis qvela angaris sheasaubari. ჩვენ გმოვთ ძალადობრივ ქმედებებს საქართველოში, რომლებიც 5 ივლისს მოხდა. სამოქალაქო აქტივისტების, თემის წევრების და ჟურნალისტების წინააღმდეგ. საქართველოს ლიდერები და სამართალდამცავები ვალდებულნი არიან დაიცვან გამოხატვის და შეკრების კონსტიტუციური უფლება და გაასამართლონ ისინი, ვინც ძალადობას ჩადის. ქართველებს, ისევე როგორც ყველა ადამიანს მსოფლიოს გარშემო, აქვთ უფლება გამოხატონ მათი შეხედულებები. მაშინაც კი, როდესაც ისინი გარკვეულ კონტექსტში არაპოპულარული თუ წინააღმდეგ გობრივია. ჩვენ შევახსენებთ საქართველოს პოლიტიკურ ლიდერებს და სამართალდამცავ ოფიციალურ პირებს და ინსტიტუტებს პასუხისმგებლობის შესახებ, რომ დაიცვან ყველა, ვინც კონსტიტუციური უფლებებით სარგებლობს. დაიცვან ჟურნალისტები, რომლებიც პრესის თავისუფლებით სარგებლობენ და საჯაროდ დაგმონ ძალადობა. შეერთებული შტატების საელჩომ საქართველოში ხელი მოაწერა საერთო განცხადებას საქართველოში სხვა საელჩოებთან ერთად. ამიტომ ამაზე მხოლოდ შეერთებული შტატები არ საუბრობს, არამედ პარტნიორებიც.
condemned the violence. The United States Embassy in Georgia signed on to a joint statement along with several other missions on the ground. So it's not just the United States speaking up about this, it's several of our like-minded partners as well. America შეერა თავისუფლების ასე ეხმაურება ამერიკელი კონგრესმენი ადამ კინზიგერი თბილისში განვითარებულ მოვლენებს. კინზიგერმა ამერიკის ხმის კითხვის შემდეგ კომენტარი ტვიტერზე გაავრცელა. რესპუბლიკელი კანონმდებელი ამბობს, რომ მოვლენებს ყურადღებით აკვირდება. მე ვაკვირდები ძალადობას თბილისში და ვიზიარებ ჩვენი საელჩოს განცხადებას. ვეცდები შევისწავლო, რა დგას ლგბტ თემის წინააღმდეგ ძალადობის უკან. America შეერა თავისუფლების. დღეისათვის ულეს იყო თქვენ უყურებდით სტუდია ვაშინგტონს ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. ჩვენი გადაცემების ხილვა ყოველ სამუშაო დღეს რეგიონულ მაუწყებელთა პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ. ასევე შეგიძლიათ თვალი გვადევნოთ ჩვენს ვებგვერდზე www.amerikishma.com. ეწვიეთ ჩვენს Facebook, Instagram და Twitter-ის ოფიციალურ გვერდებსაც. მადლობა რომ გუყურებთ. დროებით. Dreisatul sul esi cum ami dgem ştobebit momol şi cu drept.